თელავის რაიონი სოფელ კურდღელაურში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ოჯახი დახმარებას ითხოვს. დათიშულების საცხოვრებელი სახლი სახურავი დაზიანებულია. ჩამწრეულია კარფანჯარა, რის გამოც წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის და საწოლები სველდება. ერთ წელზე მეტია ოჯახმა დახმარებისთვის რაიონის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა, თუმცა პასუხს ამდრომდე უშედეგოდ ელიან. რამდენობაში კი დათიშულების პრობლემას არ იცნობენ. ეხა პრობლემა მითხარი, ვიცი, პრობლემა. ჭერი ჩამონგრეული მაქვს, არა მაქვს საშუალება წყალი ჩამომდის, ვერ ვაკეთებ. მიმართე განგეობას, განგებამა ყურადღება არ მომაქცია, არა გვაქვს ოშ საშუალებაო. ავადმყოფი შვილი მყავს ორთავთვალებიდან. პირველი ჯგუფის ინვალიდი მყავს. არა, მე მაგდენ განცხადებებს ვერ დავიზრდილებ. დღეს შემოდი დაახლოებით 100-150 განცხადება და ყველას ვერ დავიზრდილებ. ჩემამდე არ მოსულა ეს თემა.